მოგესალმებით, ბატონო მინისტრო, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში, ბატონ ლევან, მაინტერესებს 2019 შეაჯამეთ გასულ კვირას, რა ძირითადი მიმართულებები გამოიკვეთა 2019-ში და შესაბამისად 2019 არის ძალიან კარგი ილუსტრაცია იმისა, რომ დავგეგმოთ უკვე 2020. შესაბამისად, რა იყო ძირითადად პრიორიტეტული მიმართულებები და ძირითადი ასპექტები, რომელიც გამოიკვეთა გასულ წელსკი. მოგესალმებით, სანდრო, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს და ძალიან დიდ მადლობას გიხდით გადაცემაში დროის დათმობისთვის. ჩვენ 2019 წლის ანგარიში გავაკეთეთ, ეს რეგულარულად ხდება ხოლმე. მიუხედავად იმის, რომ ჩვენ გარკვეული სტატისტიკური მონაცემები 2019 წლის შემაჯამებელი ჯერ არ გვაქვს, იმიტომ რომ იცით, რომ საქსტატი ამ მონაცემებს მოგვიანებით დაგვაწევს, თუმცა ჩვენ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებებზე ჰქონდა აქცენტი გაკეთებული, რომელსაც 2019 წელსში ვახორციელებდით. ეს იყო ის შედეგები, რომელიც წინა წლებში დაწყებული საქმიანობის შედეგია. ეს არის სხვადასხვა მიმართულებით ჩვენი პოლიტიკის გაგრძელება და ჩვენ ქონდა აქცენტები ასევე 2020 წლის ძირითად ამოცანებზე, რომელსაც ვფიქრობ მე მოსახლეობისთვის და ჩვენი მაყურებლებისთვის. მე ამოცანებზე, ბატონო ლევან, აუცილებლად კითხავთ უკვე 2020 წლის ამოცანებზე, თუმცა მანამდე მინდა კვლავინდებურად გავუყვეთ 2019-ის ველს მთლიანობაში. ნუ ეხლა მცირედი სტატისტიკური მონახაზი, რაც შეიძლება ამ კუთხით მოვიშველიოთ, იგივე აი აგროდაზღვევის ბენეფიციართა რაოდენობა 31% არის გაზრდილი. გარდა ამისა, სოფლის მეურნეობის კოლგის ქვეშ სხვადასხვა პროექტების კუთხითაც გარკვეული მზარდი ტრენდია დაფიქსირებული. აი ამის შესახებ უფრო დეტალურად უამბობთ ჩვენს მაყურებელს. დიახ, პირველ რიგში ჩვენი სასოფლო სამეურნეო პოლიტიკა, იცით, რომ 2012 წლიდან მნიშვნელოვნად შეიცვალა და ახლებური მიდგომა გულისხმობდა კერძო ინიციატივების ხარდაჭერას. ეს იყო ჩვენი აქცენტი. დავიწყეთ მათ შორის სახელმწიფო ინფრასტრუქტურის შენება. ეს არის ძირითადი სამელიორაციო, საირიგაციო, სადრენაჟო არხები, რომელიც საჭირო იმისთვის, ჩვენ ქონდეს თანამედროვე სოფლის მეურნეობა. დავიწყეთ თანადაფინანსება, როგორც მოგახსენეთ ინიციატივების, რაც კერძო სექტორი გამოხატავს, და ასევე საჯარო სერვისების განვითარება და ყველა ამ კუთხით გვაქვს გარკვეული შედეგები. მე ვფიქრობ 2019 წელი მნიშვნელოვანი ხელშესახები შედეგების წელია. ჩვენ გვახსოვს, რომ საკმაოდ წარმატებით წარიმართა იგივე ატმის სეზონი, როდესაც ფასები იყო საკმაოდ მიმზიდველი ფერმერებისთვის, ასევე მანდარინის სეზონი, ასევე რთველი, ყველა ის ძირითადი სასოფლო სამეურნეო კულტურა, რომელიც ინდუსტრიულად ჩვენთვისაც რაღაცა მნიშვნელოვანია. მე ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებული იყო ამ კუთხით 2019 წელი. მიუხედავად იმისა, რომ სხვანიერობით და მოსავლიანობით ეს არის განსაკუთრებით მაღალი წელი, მაგრამ ჩვენ ქონდა ხარისხიანი პროდუქცია და ჩვენ ქონდა შესაბამისი ადეკვატური ფასები, რითიც ალბათ ჩვენი ფერმერების კმაყოფილება უნდა იზომებოდეს. და საბოლოოდ, რაც არ უნდა ვისაუბროთ ეფექტურ პოლიტიკაზე, ბევრ გადაწყვეტილებაზე, ის რა შემოსავალს და კეთილდღეობას მიიღებს სოფლო ცხოვრები ადამიანი, არის ყველაზე მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ჩვენ ამით ყველა პრობლემას ვერ ვაგვარებთ და ჩვენ უამრავი გამოწვევა გრჩება იმისთვის, რომ სოფლო ცხოვრები ადამიანების ცხოვრება შეიცვალოს და უკეთესობისკენ წარიმართოს, მათი შემოსავალი გაიზარდოს. მაგრამ ის ადამიანები უშუალოდ, ვინც ამა თუ იმ ძირითად მიმართულებებში ჩართულია, ფიქრობ, რომ 2019 წელს უკეთეს შედეგებს იღებდნენ ვიდრე წინა წლებში. ჩვენ გვახსოვს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არ შეიძლება არ აღინიშნოს, ეს იყო თხილის სექტორი, რომელიც უკვე ბოლო წლებში საქართველოში წარმოადგენს ერთ-ერთ მნიშვნელოვან საექსპორტო მიმართულებას. ეს არამხოლოდ ლოკალური მნიშვნელობისა, რეგიონული მნიშვნელობის, რამდენიმე რეგიონის სოფლად ცხოვრების მოსახლეობის შემოსავალი ამაზე დამოკიდებული, არამედ ის ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს, მათ შორის ექსპორტის რიცხვებშიც. მეორე საექსპორტო პროდუქტია მთლიანობაში კურსზე. 2014 წელს ის იყო ერთ-ერთი ლიდერი პროდუქტი. ამაზე მინდა გითხოთ, ბატონო ლევან, ახლა მე მინდოდა გლობალურად მესაუბრა, თუმცა ამაზეც გვექნება, ახლა ქრონომეტრაჟი გვაძლევს ამის საშუალებას, აი თხილი ახსენეთ და შესაბამისად ამაზე არ შემიძლია არ გითხოთ. ევროპასთან ასოცირების ვალდებულებები მთლიანობაში, რაც ამ კუთხით არის გაწერილი, აი განყენებულად თხილზე გეკითხებით, ბატონო ლევან, ანუ აი იგივე საშრობები, შესაბამისი ლაბორატორიები და ასე შემდეგ. ახლა ჩვენ ყავს მეზობელი თურქეთი, რომელიც დაახლოებით თხილის ექსპორტის კუთხით 83% უჭირავს, თუ არ ვცდები. შესაბამისად ჩვენ გვაქვს პოტენციალური, ხა რა თქმა უნდა ამ ციფრებზე ვერ გავალთ, ხა ბაზრის კონიუნქტურიდან გამომდინარე, მაგრამ იგივე გვაქვს ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისა, რომ ევროპის ბაზარს დაუახლოვდეთ ამ კუთხით. აი ლაბორატორიების, იგივე ტექნოლოგიური ასპექტების კუთხით რა გამოაჩინა 2019-მა თხილის ჭრილში ზოგადად? და 2000 ესე იგი პირველ რიგში თხილის სექტორთან დაკავშირებით ორ სიტყვას ვიტყვი. ეს არის სექტორი, რომელიც სპონტანურად დაიწყო ამ სექტორის განვითარება. ეს არისო სახელმწიფოს მიერ დაგეგმილი, ისევე როგორც მაგალითად ჩვენ გვაქვს ახლა სხვა მიმართულებები, მაუშვით მეხილეობის სხვა მაღალპროდუქტიული დარგები, მაღალი ღირებულების კულტურები, როგორც არის კენკროვანი კულტურების თუ სხვა კაკლოვანი კულტურების, ნუშის, კაკლის და ასე შემდეგ.
შემდეგ განვითარება, რომელიც გამიზნულა და დაგეგმილია სახელმწიფო სხვიდან თანადაფინანსების პროგრამებით ვითარდება. თხილი უფრო სპონტანურად დაიწყო, თუმცა თხილში სახელმწიფოს ინტერვენცია იყო, აი ჩვენი ხელისუფლების პირობებში, სწორედ გამიზნული იმ კუთხით, რომ ჩვენ მეტი ღირებულება მიგოღო აი ამ ინდუსტრიიდან, რაც გულისხმობ, ეს არის პირველ რიგში შესაბამისი ადეკვატური თანამედროვე მოთხოვნების შესაბამისი გადამამუშავებელი და შემნახველი ინფრასტრუქტურის შექმნა ქვეყანაში. თუ თქვენ თურქეთი აღნიშნეთ და პირველ წლებში ჩვენგან გადიოდა ნედლეულ თურქეთში, ფაქტია თურქულ თხილს ერეოდა და ქართული თხილი მსოფლიო ბაზრებზე ხდებოდა აი ამ შერეული სახით. რა თქმა უნდა, შემდგომ პერიოდში დაიწყო საქართველოდან გასვლა უკვე თხილმა, გადააღაც გარკვეული გადამუშავებული ფორმით, მაგრამ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი სახელმწიფოს თანადაფინანსების პროგრამებით, გრანტებით, რომელიც დიდწილად თხილის ინდუსტრიამაც აითვისა, ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად თანამედროვე შემნახველი და გადამამუშავებელი ინდუსტრია, რომელიც შეესაბამება მათ შორის ევროკავშირის ყველაზე მკაცრ მოთხოვნებს, სანიტარულ მოთხოვნებს. დღეს ფაქტიურად ყველა იმ საგრანტო პროექტში ჩვენ გვაქვს პირობა ტექნიკური დახმარების და ასევე სტანდარტის დანერგვის. ეს არის მხოლოდ ფულის გაცემა, ეს არის მათ შორის მოთხოვნები. ჩვენი მხრიდან იმისთვის, რომ დაინერგოს იგივე ის 22000, რაც ჰიგიენურ სტანდარტებს მოიცავს, ესე მენეჯმენტის სტანდარტები და ასე შემდეგ. და ამ კუთხით მე შემიძლია ვთქვა, რომ ინდუსტრია ჩვენ ყოველთვის როცა ვსაუბრობ პოლიტიკაზე და იგივე 19 შედეგებზე ან წინაწლების შედეგებზე, ჩვენი მიდგომა არის ღირებულებათა მთელი ჯაჭვის ჭრილში ხედვა და არა მხოლოდ პირველადი წარმოების კუთხით. იმიტომ რომ პირველადი წარმოებაში ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს გამოჯობესების დიდი სივრცე, მაგრამ თუ არ მოხდა მოსავლის შესაბამისი სწორი დაბინავება, ჩვენ ვერ გვექნება ხარისხი პირველ რიგში, რაოდენობაში გვექნება დანაკარგი და ბაზარზე წტომა არ გვექნება. იმიტომ რომ ბაზარზე ჩვენ წტომა შეგვიძლია იმ შემთხვევაში, თუ გვაქვს გარანტირებულად ხარისხიანი სტაბილური მიწოდების საშუალება და ეს სწორედ ამ პირობებში შეიქმნება. ამიტომ ჩვენ შექმნით მთელი რიგ გადამამუშავებელი ინდუსტრია. საქართველოს თუ მხოლოდ გატეხილი გულის ექსპორტი იყო პრაქტიკა, დღეს ჩვენ ვაწარმოებთ ფაქტიურად ყველა პროდუქტს, რაც თხილიდან შეიძლება მივიღოთ და ეს არის უკვე მზა პროდუქტი საკონდიტრო ინდუსტრიის. ეს არის თხილის პასტა, დაკუცმაცებელი თხილის და ასე შემდეგ. ჩვენ ცოტა დიდი ხანი მოგვიწია თხილზე გაჩერება, თუმცა ერთ კიდე ჩემი შემდეგი კითხვას თხილს ეხება. ახლა ამ შემთხვევაში ოღონდ უკვე დაოსის ეკონომიკური ფორუმის ჭრილში ხე მე რამდენიც მაქვს ინფორმაცია, ქართულ დელეგაციას ჰქონდა შეხვედრები, B2B შეხვედრები ზუსტად ამ ჭრილში. შეიძლება თუ არა ვიხილოთ ქართული თხილის ინდუსტრიაში რამდენიმე მსხვილი ინვესტორი უკვე 2020-ში? ფიქრობ, რომ ეს საკითხი გადაწყვეტილია და უბრალოდ იმიტომ რომ ჩვენ კომპანია კამილ ბლოხი, ეს ინფორმაცია დიაში გავიდა მედია საშუალებებითაც და მოსახლეობა შეიძლება იცოდეს და მე ფიქრობ, რომ ძალიან მისასალმებელია ეს უკვე ქართული თხილის რეპუტაციას ალბათ მეტყველებს, იმიტომ რომ აი ესეთი პირველი სახელები, როდესაც თხილით ინტერესდებიან, მნიშვნელოვანია. არ შეიძლება არ დაგვაუწყდეს აქ როცა ვსაუბრობთ ფერეროზე, რომელიც ბევრი წლის წინ შემოსული ინვესტორია, თუმცა ფერერო მნიშვნელოვნად ცვლის მიდგომს მათ შორის საქართველოში. ფერერო ზოგადად თხილის ინდუსტრიაში პირველი კომპანია, მათი მოთხოვნა თხილზე დაახლოებით 40%-ზე მეტია, თითქმის ნახევარია მსოფლიო წარმოების. ასე რომ ჩვენ უკვე გვყავს ესეთი ბრენდებიც ჩვენ ინდუსტრიაში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ქონდა რა თქმა უნდა პრობლემები რეპუტაციულიც, მათ შორის როდესაც იყო საქართველოდან არახარისხიანი თხილის მიწოდების ფაქტები და თქვენ აღნიშნეთ ასე ლაბორატორიის შესაძლებლობები. ამის შემდეგ ჩვენ შემოვიღეთ რეგლამენტი, დავიწყეთ რეგულირება თხილის ინდუსტრიის და ერთ-ერთი რეგულირებადი დარგია ღვინოსთან ერთად, სადაც ესე მკაფიოდ კონკრეტული მოთხოვნების გარეშე პროდუქტი ვერ გავა. არ არის საერთაშორისო მოთხოვნები საუბარი, არამედ ინდივიდუალურ ქვეყნიში და სტანდარტზე, რომელიც ასევე სავალდებულო წესით ყველა ექსპორტიორს მოეთხოვება. ბატონებო, ახლა ღვინო ახსენეთ და შესაბამისად ღვინის თემით განვაგრძელოთ ჩვენი საუბარი. თამი თუმეტეს ხა ყველასთვის კარგად ნაცნობია თქვენი სენტიმენტები ღვინის ეროვნულ სააგენტოს ხელმძღვანელობდით წლების განმავლობაში. შესაბამისად მე მინდა გკითხოთ, ამ ჭრილში ციფრები რას გვეუბნებიან? ახლა ჩვენ დავიწყეთ, დავადექით ბაზრის დივერსიფიცირების გზას. აზიის უმსხვილეს ბაზარზე ჰქონდა 115%-იანი მატება, გარდა ამისა ავითვისეთ უკვე დასავლეთ ევროპის ბაზრები, იყო მათ შორის იაპონიაც, აიდან ეს ქართველმა ექსპორტიორებმა საკუთარი პროდუქცია. რა ხდება კონკრეტულად ღვინის კუთხით და ამ შემთხვევაში რამდენად მიყვებიან ქართული კომპანიები საერთაშორისო ტრენდს ხარისხის ჭრილში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ? ღვინო კიდევ უფრო რთული დარგია, იქიდან გამომდინარე, რომ სპეციფიური ძალიან დიდია კონკურენცია მსოფლიოში გლობალურ ბაზრებზე. ეს არის ფაქტიურად, ჩვენ თუ საუბრობთ თხილზე და თქვით, რომ ჩვენ
რაღაცა ტიპის გადამუშავების შედეგად მივიღეთ დამატებითი ღირებულების შექმნის საშუალება ქვეყანაში, მაინც ეს არის ისეთი პროდუქტი, რომელიც არ არის ბრენდირებული, არ არის ესეთი მგზნობიარე კონკრეტულად მარკეტინგთან მიმართებაში, მაგრამ ღვინო ცალსახად მარკეტინგულად ძალიან მგზნობიარე პროდუქტია. ჩვენ საბოლოო სახით პროდუქტის ექსპორტს ვახორციელებთ ქვეყნიდან. სხვა შორის ერთადერთი ქვეყანა ვართ, სადაც აკრძალულია მათ შორის ჩამოსასმელი სახით ექსპორტი ღვინის და ასევე იმპორტიც და ეს გამოარჩევს ქართული ღვინის სექტორს სხვა ქვეყნებისგან. ეს იმისთვის, რომ ჩვენ აი საბოლოო სახე ქართული ღვინო, რაც ესე იგი ქუდი თუ ესეთი ქოლგა ბრენდი შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, ზუსტად ამის დამკვიდრებას ვთვლობ მსოფლიო ბაზრებზე, იმიტომ რომ ღირებულებად საბოლოოდ მატერიალური ღირებულება და ეკონომიკური ეფექტიც ამაშია. შესაბამისად გამოწვევა, ამიტომ ძალიან რთულია ღვინის ინდუსტრიაში წარმატებები ქონდეს, მაგრამ 2019 წელი გამორჩეულად კარგი იყო. ჩვენ თითქმის 100 მილიონ ბოთლამდე ღვინის ექსპორტი განახორციელეთ, 95 მილიონი, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია აღინიშნოს ის ხასს, იმას ვუსვამთ, რომ ჩვენ საფასო კუთხით ჩვენ თანხაში უფრო მეტად გავიზარდეთ, დაახლოებით 20%-იანი იყოს და თანხაში როცა რაოდენობაშიც დაიყო თითქმის 10%, 240 მილიონ დოლარი შეადგენა მხოლოდ ბოთში ჩამოსხმულა ღვინის ექსპორტმა, მაგრამ ზოგადად ყურძნისეული წარმოშობის ალკოჰოლური სასმელები, რაც არის საბრენდო სპირტი, კონიაკი და ასე შემდეგ ბრენდი. ბატონო, ნან თანხაში ზრდა თქვენ გულისხმობთ ამ შემთხვევაში ხარისხის ასპექტის და რაც იწვევს მეორე უკვე პროპორციულად ფასის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადეკვატური იყოს ხარისხი, თორემ თუ ხარისხი არ ამართლებს იმ ფასს, ბუნებრივია გაგიჭირდება გაყიდვა და ჩვენ მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ ერთადერთი ფაქტორი, მაგრამ არის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ იყოს ხარისხი ადეკვატური და ჩვენ უკეთეს ფასში გავყიდოთ, უფრო სხვა საფასო სეგმენტში მოვახდინოთ ქართული ღვინის პოზიცირება და მე ვფიქრობ, ამას ნაბიჯ-ნაბიჯ ვახცევთ. კი ბატონო, პრომოუშენზე ოდნავ მოგვიანებით კითხავთ, თუმცა 2019 იყო უკვე პერიოდი მეორე არასუბსიდირებული რთველი ჩატარდა მთლიანობაში 2019-ში. როგორ ჩაიარა არასუბსიდირებული რთველის ესე ვთქვათ სტრუქტურამ და გამოიკვეთა თუ არა ცალკეული მიმართულებები ამ კუთხით? არ იყო მარტივი რთველი ვიტყვი, მიუხედავად იმის, რომ ჩვენ მოახერხეთ რეკორდული მოსავლის დაბინავება, ეს იყო 270 000 ტონა თითქმის, ეს არის ინდუსტრიულად გადამუშავებული, ეს არის აბსოლუტური რეკორდი ჩვენ დამოუკიდებლობის პირობებში, მაგრამ ეს ყოველ წელს მეორდება, იმიტომ რომ ეს ინდუსტრია მზარდია და ეხლა ეს რეკორდი უკვე ფასს კარგავს და აზრს კარგავს. რაოდენობაში ჩვენ აღარც უმიზნებთ დიდ ზრდას, ჩვენ თანხაში უმიზნებთ ექსპორტის ზრდას, მაგრამ რაც შეეხება რთველს, ძირითადად კლიმატურმა პირობებმა გამოიწვია ეს სირთულეები. გახსოვთ თქვენ სექტემბრის თვეში ჩვენ ქონდა საკმაოდ ხანგრძლივი წვიმები, მე არ მახსოვს ესეთი რთული რთველი კლიმატური კუთხით, იმიტომ რომ ერთი ხსრი ჩვენ ქონდა საკმაოდ გვალვიანი ზაფხული, შემდგომ ქონდა წვიმიანი სექტემბერი და ფაქტიურად იმ დროს, როდესაც უნდა მოხდეს მოსავლის დაბინავება, ამ დროს დაემთხვა წვიმები, ამანი მოქმედა ხარესზე, ამანი მოქმედა კომპანიების განწყობებზეც და ჩაბარების სტიმულზეც. მიუხედავად ამისა, ჩვენ შევძელით პასუხად იგივე მზარდ ტრენდზე საუბრობთ, იგივე თუნდაც ექსპორტის კუთხით. შეიძლება თუ არა ვივარაუდოთ, რომ ეს ყველაფერი გადაწონა მეწარმეების მიერ დაგროვილმა მარაგებმა? მე ვფიქრობ, რომ უფრო ამინდმა და ხარისხმა მარაგების კუთხით, რა თქმა უნდა, ეს გარდამავალი მარაგი უფრო მეტი იყო ვიდრე წინა წელს 2018 წელს, ჩვენ ეს გვახსოვს, მაგრამ ეს არ იყო განსაზღვრული ფაქტორი. ამიტომ სახელმწიფოს მოუწია ინტერვენცია იმ კუთხით, რომ ჩვენ ჭარბი მოსავლის ჩაბარება მოგვიწია და დაბინავება, იმისთვის რომ მოსახლეობას არ შექმნოდა პრობლემები. ასეთი რყევები ღვინის ინდუსტრიის განვითარების საწყის ეტაპზე არის მოსალოდნელი და არ არის სიურპრიზი ჩვენთვის და ამასაც ჩვენ რა თქმა უნდა ვითვალისწინებდით. ასეთი გზა გავლილია ბევრ ევროპულ ქვეყანას. ეს არის გამოგონილი გზა, ჩვენი გამოგონილი ველოსიპედი არ არის. ეს არის მიდგომები, რომელიც წარმატებულმა ქვეყანამ გაიარა იმისთვის, რომ სახელმწიფოს გარკვეული ზომიერი განსაზღვრული და გამიზნული ინტერვენციებით მოახდინა დაბალანსება ინტერესების. ეს განსაკუთრებით აქტუალურია ხოლმე სოფლის მეურნეობის სპეციფიურ დარგებში, იმიტომ რომ მიდგომები ხშირ შემთხვევაში უნდა იყოს პასუხისგებლიანი. დარგი, როცა მრავალწლიან კულტურებთან გვაქვს საქმე, ძალიან ფაქიზია. შეიძლება აი საბაზრო კონიუნქტურა არ იძლეოდეს იმის საშუალებას, რომ ყველაფერი დაბინავდეს ისე, როგორც ჩვენ გვინდა ჩვენი ჩარევის გარეშე. ამიტომ ვიდრე მოძლიერდება ჩვენ, მიუხედავად იმისა, სუბსიდირების ელემენტებში,
ელემენტი არ ქონა, ქონდა დაზღვევის ეს ელემენტი იმისთვის, რომ ჩვენს მოსახლეობას, ფერმერებს, რომელიც ამ დარგშია ჩართული, არ ქონდათ პრობლემები. აქ გიტყვით, რომ ძირითადად ეს უკავშირდება რქაწითელს, ახლა ჩვენ გვესმის, რომ ეს არის ძირითადი ინდუსტრიული ჯიში, რომელიც ექსპორტისთვის ნაკლებად მიმზიდველია. ექსპორტზე ჩვენ თუ შევხედავთ სტრუქტურას, წითელი ყურძენი, წითელი ღვინო, რომელიც წითელი ყურძნის გამზარდება, გადის დაახლოებით 80%-მდე, როცა მხოლოდ 20-30%-ია თეთრი ყურძნისგან წარმოებული ჩვენი ღვინოები. ეს ძლიერი მხარეც არის ჩვენგან, ახლა გვაქვს საფერავი და საფერავზე დაბადებული ღვინოები, ამიტომ ეს უნდა გვესმოდეს მაშინ, როდესაც იდეაში წარმოების სტრუქტურა თანხვედრაში ამასთან არ არის. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს საბრენდე ინდუსტრია, ბრენდის წარმოების ტრადიციები საკმაოდ დიდია. დღეს ხდება ამ ბრენდის წარმოების ტრადიციების აღდგენაც ერთის ხვით და ბაზრებზე პოზიციების გამყარებაც. ამიტომ გვესმის, რომ მესანედლებლო ბაზა იდეაში პერსპექტივაში მაინც გვჭირდება და ამ ეტაპზე, ვიდრე ჩვენ დავინახავთ, რომ გაძლიერდა დარგი, გარკვეული პასუხისგებლობა სახელმწიფოს აქვს და ამას გავიზიარებთ. გორდიული სუბსიდირების ზღვარი ნებისმიერ შემთხვევაში დასაშვებია სახელმწიფოს მხრიდან, მთავარი ამან გავლენა სატარიფო პოლიტიკაზე არ მოახდინოს. ღვინის ეროვნულ სააგენტოზე მინდა გითხოთ, მე ძალიან კარგად მახსოვს ჩვენი ერთ-ერთი წინა ინტერვიუ, სადაც თქვენ ბრძანებდით, რომ კერძო სექტორის როლი აი ამ ჭრილში გაცილებით უნდა გაიზარდოს. 2019-ში მოხდა თუ არა კერძო სექტორთან გარკვეული პარიტეტის მიღწევა ამ ჭრილში და რეალურად უკვე, ნუ ხა მე სრულად არ მაქვს იმის მოლოდინი, რომ სრულად კომერციალიზაცია მოხდება იგივე ღვინის ეროვნული სააგენტოსი, მაგრამ რა დოზით იქნება ინგლისურ შესატყვისს გამოვიყენებ decision maker-ი კერძო სექტორი ამ ჭრილში? სანდ ძალიან კარგი კითხვაა და ეს არის ჩვენი ხედვა ზოგადად გზელვადიანის სოფლის მეურნეობის, არამხოლოდ ღვინის, არამედ სხვა დარგების განვითარების კუთხით, რომ კერძო სექტორის პასუხისგებლობა გაიზარდოს გადაწყვეტილებების მიღებაში და მეტად იყვნენ ჩართული მეწარმეები, შესაბამისად მეტად იყოს დელეგირებული მათ შორის გარკვეული საჯარო ფუნქციები კერძო ორგანიზაციებზე, ძირითადად წარმოებელთა გაერთიანებებზე. ამიტომ ჩვენ დავიწყეთ ფაოსთან ერთად, ეს არის გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის მსოფლიო ორგანიზაცია, მუშაობა ახალ კანონ პროექტზე, რომ გავითვალისწინოთ მსოფლიო საუკეთესო პრაქტიკა, ძირითადად ევროპულ ქვეყნებში არსებობს ასეთი პრაქტიკა, როდესაც წარმოებელთა გაერთიანებებს ექნება გარკვეული ავტორიზაცია სახელმწიფოს მხრიდან იმისთვის, რომ მიეცეს გარკვეული საჯარო ფუნქციები და დელეგირებული იყოს ეს ფუნქციები მწარმოებლებზე და კერძო კომპანიებზე. ეს გვინდა, რომ განხორციელდეს არამხოლოდ ერთ დარგში, არამედ სხვადასხვა დარგში, იმისთვის, რომ ამ თუ იმ დარგის განვითარება უფრო სწრაფი და უფრო ეფექტური იყოს, იმიტომ რომ რაც კერძო სექტორს საჭიროებები გააჩნია, ყველაზე კარგად იცის მეწარმეები და სახელმწიფოს მხრიდან შეიძლება ეს ყოველთვის ვერ იყოს პრესიერად გათვლილი, მაგრამ ამავე დროს ძალიან ჭირს, რომ ეს გაითვალისწინოს, ყველა ეს სახელმწიფოებრივი პასუხისგებლობა გაიზიაროს და გაითვალისწინოს კერძო სექტორმა. ამიტომ დაბალანსებული მიდგომა კერძოს და საჯაროს თანამშრომლობა არის იდეალური მოდელი ჩემი აზრით სხვადასხვა დარგის განვითარებისთვის. ამიტომ ჩვენ გქონდა სურვილი, რომ ღვინის ეროვნულ სააგენტოს გადაწყვეტილებებში ჩართულიყო მეტად კერძო სექტორი. თქვენ გახსოვთ, ჩვენ რამდენიმე ფორმალური თუ არაფორმალური პლატფორმა შევქმნით ღვინის სააგენტოში კომპანიებთან ურთიერთობის, მათ შორის მარკეტინგული ღონისძიების დაგეგმისას კლიენტად ხდება შეჯერება ამ ღონისძიების კერძო სექტორთან, პრიორიტეტების განსაზღვრა, და იმიტომ რომ ეს მაინც მათთვის კეთდება. მათ შორის თანადაფინანსების კუთხით სახელმწიფოს მხრიდან ხდება დაფინანსება, მაგრამ ეს არის კერძო სექტორის მხრიდან თანადაფინანსებული ჩვენი ძირითადი კამპანიებიც და მონაწილეობაც საერთაშორისო ფორუმებში თუ გამოფენებში. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, რომ ანალოგიური მოდელი გაჩნდება სხვადასხვა დარგში და როცა ხედავთ იგივე თხილის ინდუსტრიის სხვადასხვა სექტორის თუ ქვესექტორის განვითარებას, იმდენად ვიწროა ხშირ შემთხვევაში პრობლემატიკა, რომელიც იგივე მაგალითად კენკრის მწარმოებლებს გაჩნდა, ეს შეიძლება ვერ განვაზოგადოთ ზოგადად მიხილებაზე, მათ კონკრეტული ამოცანები ქონდათ, კონკრეტული სტანდარტების დანერგვა ჭირდებოდათ მოთხოვნების შეფუთვასთან ან ბაზარზე მოქმედების გეგმები. ამიტომ საჭირო, რომ ესეთი სპეციფიური ორგანიზაციები იყოს. დღეს გვყავს ასოციაციები, მე მათ როლს მივესალმები და მხარს უჭერ და ჩვენი აზრია, რომ ზუსტად ეს ასოციაციები უნდა გაგრძელდეს, თუმცა ეს ასოციაციები უნდა იყოს რეპრეზენტატიული, უნდა იყოს გამჭვირვალე და უნდა გამოხატავდეს მართლაც. ძალიან საინტერესო ხედვა სხვათაშორის, მე ძალიან მაინტერესებს ეს კონცეფცია, უკვე როგორ განვითარდება და იმედია 2020 გამოკვეთს ძირითად ვექტორებს ამ ჭრილში, ცხადია წარმატებებს გისურვებთ ამ კუთხით. ჩემი შემდეგი კითხვა უკვე, ну, როდესაც ექსპორტზე ვსაუბრობთ, ამ ჭრილში ორი ძირითადი მიმართულება ალბათ აღსანიშნი, ეს არის განათლება და ეს არის წყობა ფინანსებზე. მეორე საკითხით დავიწყებ თქვენთან საუბარს, ანუ
ცოტა ფინანსები ხა ჩვენ საუბრის დასაწყისში ვახსენეთ იგივე ინვესტორი რომელიც შეიძლება თხილის მიმართულებით შემოვიდეს და ასე შემდეგ. სახელმწიფო ამ შემთხვევაში სოფლის მეურნეობის ქოლგის ქვეშ ძალიან საინტერესო ფინანსებზე ხელმისაწვდომობის პროექტებს ავითარებს. იგივე მე ვახსენე რომ აგროდაზღვევის ბენეფიციართა რაოდენობა 31% არის გაზრდილი. აი ამ ჭრილში უკვე გადავიდეთ 2020-ის გეგმებზე. აი ამ ჭრილში იგეგმება თუ არა დამატებითი კაპიტალის მოზიდვა? მათ შორის საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები ავიღოთ, იგივე ფაო ახსენეთ, გარდა ამისა ბევრ მსხვილ ორგანიზაციასთან, ანუ ფაო პირდაპირ პროფილურად არ არის ამ შემთხვევაში, მაგრამ აი ძირითადად აი რა კუთხის პარიტეტს მოხაზავს 2020-ში სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რომ გაიზარდოს ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ასპექტი? Ях, მე ფიქრობ, ეს ყველაზე მეტად აინტერესებს ჩვენს მსმენელს და იმიტომ რომ ბევრი ადამიანია დაინტერესებული დღეს საქართველოს სოფლის მეურნეობის ახალი საქმიანობის წამოწყებით ან იგივე თავიანთი საქმიანობის გაუმჯობესებით თუ მოდერნიზებით, ყველაფერი ამას ჭირდება ფული და ინვესტიციები. რომ არა ჩვენი მიდგომა რომ ქარკოლ თანადაფინანსების ელემენტები გაგვეჩინა, ჩვენ იმ ინვესტიციებს ვერ მოვიზიდავთ სოფლის მეურნეობაში, რადგან საუბარია, თუმცა იცით რომ საქსტატი თვლის ძირითად ცუცხურ პირდაპირ ინვესტიციებს და ხანდახან არის სპეკულაციის საგანია, რამდენია ინვესტიციები სოფლის მეურნეობაში, კერძოში და ინვესტიციების ჩვენ შენიულ შეფასება გვაქვს. რა თქმა უნდა, რომ არ იყოს ჩვენი თანდაფინანსების ინსტრუმენტები, ვერ მოვიზიდავდით იმ თანხებს, რომელიც საჭიროა დარგის მოდერნიზებისთვის და უფრო კონკურენტუნარიანობის გასაზრდელად და აქცენტი მაინც სოფლის მეურნეობაზე უსაუბროთ, შიდა ინვესტიციებზე უფრო კეთდება, იმიტომ რომ ფერმერების საქმიანობაა სოფლის მეურნეობა, განსაკუთრებით პირველადი სოფლის მეურნეობა და პირველადი სოფლის მეურნეობა სიძლიერე არის იმისთვის აუცილებელი რომ ჩვენ ქონდეს უფრო ძლიერი მრეწველობა და გადამამუშავებელი ინდუსტრია. ამ შემთხვევაში სახელმწიფო გააგრძელებს თანადაფინანსების ფაქტიურად ყველა იმ პროექტს, რომელიც ქონდა წინა წლებში, ესახება პირველადი წარმოების ძირითადად მრავალწლიანი კულტურების მიმართულებას. ჩვენ გაგვეზარდა, ანუ მთლიანი ბიუჯეტი ის ნაწილი, რომელიც ხმარდება ზუსტად თანადაფინანსებას და პროექტებს, ამ ნაწილში ჩვენ გვაქვს დაახლოებით 100 მილიონ ლარამდეა, ჩვენ იმედი გვაქვს რომ წლის განმავლობაში გვექნება საშუალება კიდე გარკვეული თანხების დამატების ამ კუთხით, იმის თუ დავაფინანსოთ ის ყველა წამოწყება, რომელიც წინა წლებში დავიწყეთ, მაგრამ აქ საყურადღებოა აქვე და აღსანიშნავია რომ როდესაც თქვენც აღნიშნეთ იგივე ფაო და სხვა უცხოური ორგანიზაციები ზოგი თვითონ არის დონორი ან თონ დონორების თანხის ადმინისტრირებას ახდენენ იმისთვის რომ და ეს ერთიან ჭერში უნდა წარმოვიდგინოთ თუ რა დახმარების მექანიზმებია ქვეყანაში იმისთვის განვითარდეს სოფლის მეურნეობა. ხშირ შემთხვევაში აი ეს დონორების დაფინანსების პროექტებით მიღებული თანხები ან დახმარება არ არის აღქმული რომ ეს არის სახელმწიფოს მხრიდან გაწეული პოლიტიკასთან რამები. მაშინ ან შედეგი, მაგრამ მე აი მერწმუნეთ რომ თითოეული ლარი რომელიც ამ ქვეყანაში იხარჯება ეს თავისით არ მოსულა და ამას ძალიან დიდი შრომა ჭირდებოდა იმისთვის რომ მოგვეზიდა ეს თანხები ჩვენი პარტნიორებისგან, რომელსაც მათ რუბა უნდა გადაუხადო, ეს არის იგივე ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი, თუ ევროკავშირის ამა თუ ესა თუ ის ქვეყანა რომელიც ევროკავშირის თანხის გარდა თვითონაც არის როგორც დონორი და ის ორგანიზაციები, რომელიც ამ თანხების ათვისებაში გვეხმარება. ჩვენ უბრალოდ ბოლო წლებში იმდენად გავზარდეთ კომპეტენცია სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოსი, ყოფილი პროექტების მართვის სააგენტო, რაც იყო, რომ ის დღეს არის სანდო პარტნიორი საერთაშორისო ორგანიზაციების, რომ ჩვენმა სააგენტომ განახორციელოს მათი დაფინანსებით პროექტები. სერვისებზე მინდა გითხოთ, ბატონო ლევან, ერთიანი ფრონტ ოფისის კონცეფციაც შემუშავების სტადიაზეა, როგორც ვიცი, რა სურათია ამ კუთხით? ჩვენ რო ვსაუბრობთ სახელმწიფო პროექტების ხელმისაწვდომობაზე, აქ ვფიქრობ, რომ მართლაც არის სივრცე, რომ უფრო უკეთესად ხელმისაწვდომი იყოს ჩვენი თანადაფინანსების და დახმარების პროექტები. ხშირ შემთხვევაში სოფლად ცხოვრებ მოსახლეობას უჭირს იგივე ჩვენთან ურთიერთობა, ქალაქში ჩამოსვლა და ასე შემდეგ, მიუხედავად იმის, რომ ვიყენებთ როგორც ფართოდ მედია საშუალებებს, ისე სხვა ყველა არხს კომუნიკაციის, რომ მოსახლეობამდე ეს ინფორმაცია მიუტანოთ, მაგრამ ალბათ აქ გამოწვევები არის. სწორედ ამიტომ პრემიერის დავალება იყო, რომ ჩვენი ეკონომიკის სამინისტროს სახელმწიფო სხვა სერვისები იყოს სოფლად უფრო ხელმისაწვდომი. ამიტომ იუსტიციის სამინისტროს უკვე აქვს ძალიან კარგი პლატფორმა განვითარებული. თქვენ იცით, იუსტიციის სახლები ყველა მსხვილ დასახლებულ პუნქტშია და საზოგადოებრივი ცენტრები ფაქტიურად სოფლებს ფარავს. ამიტომ გვინდა, რომ ეს სერვისები ხელმისაწვდომი იყოს უკვე ადგილებზე იუსტიციის სამინისტროს ინფრასტრუქტურის გამოყენებით, მათ შორის ელექტრონიზაცია გაიზრდება კომუნიკაცია მოსახლეობასთან და ჩვენი ამოცანაც არის, რომ პირადად მიუტანოთ ეს ინფორმაცია, მაგრამ იგივე განაცხადის შევსება ინფორმაციის მიღება პროდუქტზე და მათ შორის პროექტში მონაწილეობა შესაძლებელი იქნება უკვე სოფლიდან გაუსვლელად. კი ბატონო, ეს ძალიან დაეხმარება პირველ რიგში სოფლის მეწარმეებს.
და ნუ მცხადია წარმატებებს გისურვებთ ამ წრილში. ძალიან ბევრი საინტერესო თემა დაგვრჩა ახლა განსახილავი და რა თქმა უნდა ვეცდებით რომ თითოეული მათგანი მიმოვიხილოთ. რძის ინდუსტრიაზე მინდა გკითხოთ. თუ არ ვწდები და თუ მეხსიერება არ მღალატობს ამ შემთხვევაში ხარისხის ნიშანს, ამ შემთხვევაში 14 კომპანია ფლობს საქართველოს მასშტაბით, თუ არ ვწდები. შესაბამისად, აი ეს რაოდენობა, ეს ციფრი რამდენად საკმარისია აი ამ კუთხით ექსპორტის გასაზრდელად და გარდა ამისა, ბატონ ლევან, მაინტერესებს რამდენად აკმაყოფილებს ხარისხობრივ სტანდარტებს ქართული რძის პროდუქტები. აქტუალური საკითხია საკმაოდ ქართული რძე, ეს არის ხარისხის ნიშანი, ეს არის კერძო ინიციატივა, სხვა შეშ დონორული პროექტი შვეიცარელების ხარდაჭერით არის ეს გაკეთებული. ალბათ მზარდი იქნება და მეტ პოპულარობას მოიხვეჭს წლიდან წლამდე. მივესალმები ჩვენ ასეთ კერძო ინიციატივებს, ხარისხის ნიშანს და სხვადასხვა მარკეტინგულ ღონისძიებას იმისთვის, რომ მოსახლეობასთან კომუნიკაცია უფრო სამართლიანი და გამჭვირვალე იყოს და სწორად მივიტანოთ ინფორმაცია. თუმცა რძესთან დაკავშირებით თქვენიცით რომ ეს არის აქტუალური თემა, ზოგადად მესაქონლეობა ყველასთვის ძალიან ახლო მიმართულება, სოფლო ცხოვრება ყველა მოსახლე ამა თუ ინფორმით რაღაცა მესაქონლეობაში ჩართულია. დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში ჩვენი ფერმერების და სოფლო ცხოვრების მოსახლეების. ამიტომ სამართლიანი გარემოს უზრუნველყოფა, კონკურენტული გარემოს უზრუნველყოფა ჩვენი ამოცანაა, მაგრამ რთული ამოცანაა, იმიტომ რომ ჩვენ რამდენიმე 100,000 ადამიანთან გვაქვს საქმე და 100,000 მეწარმესთან. ამიტომ ჩვენ ინტენსიურად დავიწყეთ მუშაობა 20 წლისთვის გვაქვს გამოჯობესებები პოლიტიკაში, რაც გულისხმობს აღრიცხვა იდენტიფიკაციის რეგისტრაციის სისტემის შემოღებას. ჩვენ წლებია დავიწყეთ მათ შორის მესაქონლეობაში თვითონ ცხოველის აღრიცხვა იდენტიფიკაცია, რეგისტრაცია, მიკვლევადობა და მათ შორის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამოყენება. ლაბორატორიების კუთხით რა ხდება, ბატონო ლევან? ანუ აი ლაბორატორიები რამდენად აიგივე ევროპასთან ასოცირების წრილში აღნიშნული ვალდებულებაც გვაქვს და შესაბამისად აი ამ წრილში რამდენად აკმაყოფილებს ხარისხობრივ ასპექტებს ქართული რძის პროდუქცია. ძის ხარისხის გამოჯობესების სივრცე არსებობს, ანუ ჩვენ გვინდა რომ უკეთესი პროდუქცია გქონდეს, უკეთესი მათ შორის სანედლეულობაზე, თუმცა ეს პირდაპირ არის დაკავშირებული პირველ რიგში ცხოველის ჯანმრთელობასთან და აქ არის მთელი რიგი გამოჯობესები ქვეყანაში და რეგიონში. საქართველო მართლაც გამოირჩევა ამ კუთხით, ეს არის არა ჩვენი არამედ ცხოველთა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის შეფასება. ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ ყველა პრობლემა დაძლეული გვაქვს, მაგრამ მე მინდა გითხრათ რომ ბოლო წლებში სახელმწიფოს ინტერვენციები, რაც გულისხმობს უფასო ვაქცინაციის პროგრამას, ეს გვაძლევს საშუალებას უკეთესი სიტუაცია გქონდეს, მაგრამ მეორე მხარეა, ეს არის სანიტარული და ჰიგიენური ასპექტები, რომელიც თითოეულმა მეწარმემ უნდა იცოდეს და ამ შემთხვევაში ამდენად ჩვენ ოჯახურ მეურნეობებზე გვაქვს საუბარი, ეს უკვე 100,000 ადამიანამდე უნდა მივიტანოთ. ამიტომ ეს არის ჩვენთვის გამოწვევა, რომ ადამიანებთან მივიტანოთ ეს და არა სანქცირებით მივიდეთ, არამედ განათლებით და ახსნით, რაც შეეხება ლაბორატორიულ კუთხეს. ეს მნიშვნელოვანი ამოცანაა ასევე და ევროპასთან დაახლოება გულისხმობს მნიშვნელოვან წილად ლაბორატორიული შესაძლებლობების გაზრდას ქვეყანაში. ეს ბევრი ინვესტიციასაც მოითხოვს მათ შორის სახელმწიფოს მხრიდან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ გარდაუვალია და აუცილებელია. დღეს შეიძლება ითქვას, რომ კონკრეტულად ამ მიმართულებით ჩვენ კვლევის ყველანაირი შესაძლებლობა გაგვაჩნია, როგორც სახელმწიფო ლაბორატორიებში, ისე მათ შორის კერძო ლაბორატორიები ვითარდება, მათ თავიანთი როლები აქვს და აქ სიტუაცია საკმაოდ დალაგებულია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი აღსრულება და ეს აღსრულება ისევ გამოწვევა. აბსოლუტურად მესმის. ჩვენ ახლა წინა ეპიზოდში საუბრობდით იგივე ფინანსებზე, ხელმისაწვდომობაზე, საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუციების კონტრიბუციაზე, თუმცა ეს მარტო თანადაფინანსების ნაწილს არ ეხება, ეს ინფრასტრუქტურული გადაიარაღების თემასაც ეხება ცალსახად. აქედან გამომდინარე, ვიცი რომ 2019 ინფრასტრუქტურული გამოჯობესების კუთხით იყო გაცილებით კარგი ვიდრე 2018. ამ წრილში მაინტერესებს აი თუნდაც იგივე ფერმერებისთვის ინვენტარზე ხელმისაწვდომობის კუთხით, ასევე ვიცი რომ სარწყავის სისტემების რეაბილიტაცია მოხდა. ანუ ცალკეული ინვენტარის ასპექტები აი რა კუთხით გამოუმჯობესდა და რა მოცულობის თანხას დაიხარჯა ამ კუთხით, თუ საიდუმლო არა? ახლა წლიდან წლამდე დაახლოებით რეაბილიტაციაში 50 მილიონ ლარს ხარჯავთ, ეს სამილიორაციო ინფრასტრუქტურას გულისხმობთ, ეს არის ძირითადი საჯარო ინფრასტრუქტურა, რაც სახელმწიფომ უნდა შექმნას, თუმცა ჩვენ ქონდა რამდენიმე მილიონიანი სხვადასხვა კომპონენტი პროექტების, როგორც სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ისე დონორული მხარდაჭერით, იმისთვის რომ დაგვეფინანსებინა კერძო მეწარმეების მეურნეობებში მოდერნიზაცია და ტექნოლოგიების შემოტანა. ეს უკავშირდებოდა იგივე სარწყავ ინფრასტრუქტურას, მათ შორის წვეთოვან თუ დამასხურებელ სარწყავს და სხვადასხვა ტიპის ტექნოლოგიებს, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ კონკურენტუნარიანები იყვნენ ჩვენი ბენეფიციარები.
2019 წელს განხორციელდა პილოტი პროექტი, რომელიც მექანიზაციაზე სახელმწიფო ბიუჯეტიდან საგრანტო თანადაფინანსებას გულისხმობდა, თუმცა იცით რომ ჩვენ დავიწყეთ ასევე საკრედიტო და სალიზინგო დაფინანსება და ეს გაგრძელდება წლიდან წლამდე. საგრანტო დაფინანსების კუთხით მოთხოვნა ძალიან დიდია, მაგრამ შეზღუდულია რესურსები, ამიტომ მე მესმის რომ ყველამ ვერ მიიღო მონაწილე, ყველამ ვერ მიიღო ის სიკეთე, რაც ჩვენ გეგმავდით, თუმცა გარკვეული მიმართულებით კონკრეტულ ტექნიკაზე 2020-ში არის გათვალისწინებული თანადაფინანსება და მომავალ წლებშიც ბიუჯეტის შეზლებიდან გამომდინარე, შესაძლებლობიდან გამომდინარე პრინციპში ეს თვითონ ხარდაჭერა და დახმარება გვექნება. ისე რომ ეს არის აუცილებელი პირობები იმისთვის, რომ თავიანთი საკუთარი დანაზოგთან ერთად ჩვენ მივეხმაროთ ახალი ინვესტიციების განხორციელებაში ჩვენს ფერმერებს. კი ბატონო, მივედით საკმაოდ მნიშვნელოვან ქვაკუთხედამდე, ეს ტყის კოდექსია. აი ამ კუთხით რა ძირითადი პრიორიტეტები გამოიკვეთა 2019-ში და რა მიმართულებით განვითარდება კოდექსზე მუშაობა უკვე 2020-ში. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ უკვე პარლამენტთან ყველა დეტალი შევაჯერეთ და 2020 წლის პირველ კვარტალში საქართველოს ექნება ახალი ტყის კოდექსი. ეს არის მრავალწლიანი მუშაობის შედეგი და ამ მუშაობისთვის მე მინდა ყველას მადლობა გადავუხადო. დაწყებული 2013 წლიდან სამინისტრო ინტენსიურად მუშაობდა ახალი ტყის კოდექსის შემუშავებაზე, დაიწერა ეროვნული სატყეო კონცეფცია, შემუშავდა სტრატეგიული დოკუმენტები, რომლებზეც დაეფუძნა ზუსტად ახალი სატყეო კოდექსის პრინციპები. რას გულისხმობ ძირითადად და რა უნდა შეიცვალოს? ჩვენ ბოლო წლებში დამოუკიდებლობის მიღებიდან გვაქვს ეს პრაქტიკა სოციალური ჭრების იმისთვის, რომ მოსახლეობის სათბობით უზრუნველყოფა მოხდეს სოფლად დასახლებულ ადგილებში, ძირითადად შაშეში მერქანზეა საუბარი და ეს არის დიდი წნეხი ჩვენს ტყეზე. მაშინ როდესაც ტყე არის ძალიან დიდი რესურსი ეკოლოგიური კუთხით, უალტერნატივო და უნიკალური, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ეკოსისტემის შესანიშნავისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ეკონომიკური კუთხით. ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის დაახლოებით 40% ტყეს უკავია. რთული რელიეფის გათვალისწინებით ჩვენ ვიღებთ წარმოვიდგინოთ, რომ არის ძალიან ბევრი სასოფლო დასახლება და რეგიონი, სადაც სასოფლო სამეურნეო სახნავი მიწა ძალიან შეზღუდულია და ჩვენ ამ შემთხვევაში მოსახლეობის რაღაცა ალტერნატიული ეკონომიკური საქმიანობები უზრუნველყოფა უნდა მოახერხოთ და ტყე შეუძლია ძალიან დიდი როლის შესრულება ამ კუთხით. იმდენად დინამიურად წარიმართა ჩვენი საუბარი, რაღაც ისეთი განსდამა ხო ბევრი თემა გამოგვჩა, თუმცა სიტუაცია ჩვენ ხელშია, ჩვენი გადაცემის ფორმატი სტუმარი კიდევ არაერთხელ იქნება დარწმუნებული ვარ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონ ლევან ტრადიციულად საინტერესო საუბრისთვის და მომავალ შეხვედრამდე.